გაიარე საზღვარგარეთ კონსულტაცია უფასოდ წამყვან ევროპულ სპეციალისტებთან. GPI-ს ჯანმრთელობის დაზღვევით პლატფორმაზე Diagnose Me. ხომ კარგად ჟღერს? და ასეც არის. ამ პლატფორმაზე შეგიძლიათ დისტანციურად მიიღო დიაგნოზი ნებისმიერ ჩივილსა და დაავადებაზე. და თან ყველაფერი ქართულ ენაზე. ახლა აგიხსნი როგორ უნდა გააკეთო. თუ სარგებლობ ჯანმრთელობის კორპორაციული დაზღვევით, ან გაქვს ინდივიდუალური პაკეტი GPI ექსკლუზივი, მაშინ შედი საიტზე mygpi.ge და გაიარე ავტორიზაცია პირად კაბინეტში შესასვლელად. პირველივე გვერდზე დაგხვდება ინფორმაცია Diagnose Me-ზე. დაკლიკე ღილაკზე გაეცანი სპეციალისტებს, საიდანაც გადახვალ პლატფორმაზე. შემდეგ დააჭირე ღილაკს გაგრძელება და დაიწყე დიაგნოსტირების პროცესი. Diagnose Me გაძლევს საშუალებას თავად გაიცნო სპეციალისტებს და აირჩიო სასურველი. ან ატვირთო დიაგნოზი და თვითონ პლატფორმა შემოგთავაზებს შენი ჩივილების შესაბამის კომპეტენტურ პროფესიონალს. მოდი ავირჩიოთ სპეციალისტი. ამისთვის ძიების ველში ჩაწერე შენი ჩივილი, რა გაწუხებს, ან სავარაუდოდ რა მიმართულების სპეციალისტის ჩარევა გსურს. მაგალითად, თუ ჩაწერ თავის ტკივილს და დააჭერ ძიებას, Diagnose Me შემოგთავაზებს შესაბამისი დარგის სპეციალისტებს: ნევროლოგი, ნეიროქირურგი და ასე შემდეგ. ან შეგიძლია ყველას ბიოგრაფიას გაეცნო და თვითონ აირჩიო ვისთან გსურს კონსულტაცია. მაგალითად, ავირჩიოთ ნევროლოგი და გავიაროთ მასთან კონსულტაცია. ამისთვის უნდა შევავსოთ უმარტივესი განაცხადი. პირველ რიგში მიუთითე შენი ელ-ფოსტა, სადაც მიიღებ დიაგნოზს ქართულ ენაზე. გაიმეორე იგივე მეილი მეორე ველშიც, რომ შეცდომისგან იყო დაზღვეული. შემდეგ ჩაწერე შენი სადაზღვევო პოლისის ნომერი და მომდევნო ველში აღწერე შენი მდგომარეობა ქართულ ენაზე. რა გაწუხებს, რა ჩივილი გაქვს, თუ იყავი სპეციალისტთან, რა დიაგნოზი დაგისვა და ყველა ის ინფორმაცია, რასაც თვლი, რომ შეიძლება ექიმს დაეხმაროს დიაგნოსტირებაში. მომდევნო ველში კი დასვე კითხვები. რა გაინტერესებს და რა ინფორმაციას ელი სპეციალისტისგან. და არ დაგავიწყდეს, მიუთითო თუ გაქვს რაიმე სამედიცინო დოკუმენტაცია, მაგალითად ანალიზების პასუხი. თუ არ გაქვს, არ აუშავს. და ბოლოს, გაეცანე და დაადასტურე წესები და პირობები და დაელოდე დიაგნოზს, რომელსაც 10 სამუშაო დღის ვადაში მიიღებ ქართულ ენაზე. Diagnose Me სერვისით სარგებლობა GPI-ს დაზღვეულებისთვის არის უფასო და ხელმისაწვდომია წელიწადში სამჯერ. Diagnose Me-ს დახმარებით მომხმარებლების 16%-ში თავიდან იქნა არიდებული საზიანო და არასაჭირო მკურნალობა. ეს არის ინოვაციური სერვისი მათთვის, ვინც ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ კითხვებზე სანდო პასუხებს ეძებს.